შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ წამოწყებულ კამპანია არა ძალადობის ფარგლებში დღეს მოხდა შეხვედრა ქალაქ თბილისის მე-60 საჯარო სკოლის მოსწავლეებთან. შეხვედრა წარიმართა კითხვა-პასუხის რეჟიმში, მათ მიიღეს ინფორმაცია ძალადობასთან დაკავშირებით. ის ფაქტი, რომ ძალადობა ოჯახში იზრდება სისხლის სამართლის კოდექსის მიხედვით. მინდა გითხრათ, რომ ის ძალადობა, რომელიც ხდება ოჯახში, გადმოდის სკოლაშიც სამწუხაროდ და გარკვეული პრობლემები და არა მარტო გარკვეული, მნიშვნელოვან პრობლემებს ქმნის სკოლაშიც. ამიტომ ეს კამპანია არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღეს ჩვენი ბავშვები გაეცნენ იმ ცვლილებებს, რომელიც შევიდა სისხლის სამართლის კოდექსში 2013 წელს და იცით თქვენ, რომ მოხდა ასეთი დანაშაულის კრიმინალიზაცია, ასეთი დანაშაული უკვე იჯდება ერთი წლით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა ბავშვებმა ნახეს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადებული კლიპები, ნახეს ის ვიდეო რგოლები, რომელიც აი ამ ძალადობას ეძღვნება და მათი აღხმა მათ უფრო მეტად აღიქმეს, თუ რა საშინელება არის ოჯახური ძალადობა. ჩვენთან იყვნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს, განათლებისა სამინისტროს და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ასევე ფსიქოლოგები და ვისაუბრეთ თემაზე არა ძალადობას. შეხვედრამ ჩაიარა ძალიან კარგად კითხვა-პასუხის რეჟიმში. გავიგეთ უამრავი ახალი და კარგი რამ და თუ გახვდებით შემსწრა ესეთი ფაქტი, საოცრებას უნდა დავრეკოთ 1-1 2-ზე და სამართალმცავები აუცილებლად გაატარებენ სპეციალურ ღონისძიებებს. ვაგრძელებთ შეხვედრებს განათლების მეცნიერების სამინისტროსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივ პროექტ არა ძალადობას ფარგლებში. დღეს შეხვედრა შედგა მე-60 საჯარო სკოლაში, სადაც შევხვდით მე-10 კლასის მოსწავლეებს, ვისაუბრეთ ამ კამპანიის ფარგლებში, ასევე იმ კონკურსების შესახებ, რომელიც განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსაა გამოცხადებული ამ პროექტის ფარგლებში. ვიმედოვნებთ, რომ ეს ჩვენი შეხვედრები ძალას გამოიღებს და შევძლებთ პრევენციას ძალადობასთან დაკავშირებით. არასამთავრობო ორგანიზაცია ძალადობისგან დაცვის ეროვნული ქსელი, რომელიც ოჯახში ძალადობის თემაზე მუშაობს, ჩართულია შინაგან საქმეთა სამინისტროს კამპანიაში არა ძალადობას. ჩვენის აზრით და ჩვენი მონაწილეობა ზუსტად ამას ამტკიცებს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს კამპანია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ წამოწყებული და დღევანდელმა შეხვედრამაც ის დაადასტურა ბავშვებთან, რომლებიც ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართული ამ დისკუსიაში, ასე ვთქვათ. მათთვის ძალიან ბევრი საკითხია საინტერესო.